კომფორტული მეგობრული გარემო, სადაც სტუმრებს მრავალფეროვანი მენიუ დახვდება. დღეს TBC სტარტაპერის რუბრიკაში რესტორან ბოტანიას ამბებს მოგიყვებით. საკუთარ თავზე სახელი წყობა, თუმცა რა ხვდება ძველი თბილისის სტუმრებს, ქეთევან ორველაშვილი რესტორან ბოტანიას ხელმძღვანელი მოგიყვება. მოგესალმებით, მადლობა. მე ნახე სოციალურ ქსელში როგორ გამოიყურება გარემო ბოტანიას და ამიტომ ამბობ რომ სახელი ყვება ყველაფერს, მაგრამ მინდა რომ თქვენ მოგიყვეთ სახელი როგორ შეერჩა, რა გადაწყვიტეთ რომ გაგეკეთებინათ, რა კონცეფცია არის და როგორ მიხვდეთ რესტორნის გაკეთებამდე. ესე იგი, თავდაპირველად სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები შევიკრიბეთ და გადავწყვიტეთ, ანუ გაჩნდა იდეა, რომ გამორჩეული ბრენდი დაგვეფუძნებინა, რომელიც თავის სიტყვას იტყოდა გასტრონომიულ ბიზნესში. ანუ ჩვენ რესტორნის კონცეფცია დაფუძნებული არის, ანუ თავისუფალია როგორც ფამილიარობისგან, ისე ოფიციოზისგან, არის მეგობრული გარემო, კომფორტის ზონა სტუმრებისთვის, სადაც ეკნებათ განცდა სტუმრებს, რომ არიან გულწრფელ მეგობრულ გარემოში. კეთი, მას პრინციპებს ჰქონდათ აქამდე გამოცდილება, სანამ ამიდეამდე მიხვიდოდით ამ ყველაფრის კეთების? არა, სხვათაშორის არ ჰქონდათ. დიახ, ამ ყველაფრისთვის, ანუ საჭირო გახდა დახმარება ესეთი კომპეტენტური თანამშრომლების. ვიცავ სფეროში გამოცდილები ხო, მაგრამ დაასრულა გამოცდილება სტუმრობის სხვა ბევრ ადგილას თქვენი მხრიდან იყო და ამ კუთხით იყო პირველი ალბათ სურვილი რომ შექმნილიყო ეს გარემო რომ საჭიროებას დაინახეთ. აი რა საჭიროება დაინახეთ და რა მოამზადეთ ამისათვის? ანუ სურვილი გაჩნდა თავიდანვე რომ ყოფილიყო უფრო მეგობრული სასიამოვნო გარემო სტუმრებისთვის, სადაც დახვდებოდათ კომფორტის ზონა, იგრძნობდნენ კარგად თავს ამ გარემოში, როგორც ანუ ინტერიერით, ასევე საკვების მხრივ, მასპინძლობის მხრივ, თანამშრომლების გუნდი ყავს ძალიან კარგი, მეგობრული პროფესიონალები, ანუ კარგად ემსახურებიან სტუმრებს. თავდაპირველად საწყის ეტაპზე ანუ დაგვჭირდა პროფესიონალი კადრების დახმარება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ არ ქონდა საკმარისი გამოცდილება. მენიუს შედგენაში დაგვეხმარა ქალბატონი ლიკა კარტოზია, ცნობილი რესტორატორი, რომელიც ანუ ზუსტად ჩაწვდა ჩვენი კონცეფციის არც და ზუსტად მოარგო მენიუ ამ ჩვენს გარემოს, ძალიან ესეთი საინტერესო დახვეწილი მენიუ, როგორც სახლური გემოებით, ასევე რაღაც უფრო ისეთი განსხვავებული უცხო, კი. ასევე ჩვენი უნდა განსაკუთრებულად აღნიშნო არ ბარმენეჯერი ივა ცხოვრებაშვილი, რომელმაც აგვიწყო ჩვენი ბარი, მიქსოლოგიური ბარი გვაქვს და ასევე შეძლებთ ანუ მისი საავტორო კოქტეილების დაგემონების საშუალება იქნება. სიცე, სადაც ეს რესტორანია განთავსებული, ტურისტული ზონა არის და ძალიან ბევრი კონკურენტი გყავთ გარშემო. აი მენიუზე კითხავთ პირველ რიგში, ტურისტებს მოარგეთ თუ უფრო ადგილობრივ? იცით როგორ არის, ანუ ქართულ ევროპული ტიპის გემოები გვაქვს, კერძები, ესე იგი არის როგორც უცხოელებისთვის გათვლილი, ასევე ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვის. გვაქვს მაგალითად ძალიან საინტერესო ჩამცხვარი ბლინები შიგთავსით, რომელიც ასევე არის რაღაცა ესეთი სახლური გემრიელი, მაგრამ ამავე დროს განსაკუთრებულად აი ობიექტზე მორგებული ჩვენ გარემოს გათვალისწინებით. იმ რეალობაში რომ ტურიზმი ჯერ ახლა იწყებს გამოცოცხლების ეტაპს, როგორ გაიარეთ ეს პერიოდი და დღეს როგორ მუშაობთ? ეხლა რადგან ცოტა შეზღუდები იხსნება თანდათან და ვცდილობთ ანუ ტურისტულ სეგმენტზე გასვლას, ეს პერიოდი ანუ შეჩერებული ვიყავით ჩვეულებრივად, როგორც ყველა შეგვაფერხა პანდემია, მაგრამ აქტიურად ვცდილობთ ანუ ოპერირებას. სხვათაშორის ამ მოკლე პერიოდში ანუ რაც ჩვენ ბაზარზე გამოვედით და გამოიკვეთა გარკვეული სეგმენტაცია, უფრო ეს სეგმენტაცია მორგებული არის ბიზნესმენების, პოლიტიკოსების, უცხოეთში მოღვაწე, უფრო სწორედ საქართველოში მოღვაწე უცხოელების, დიახ, საქმიანი შეხვედრებისთვის. იყენებენ აქტიურად. დიახ, იმიტომ რომ ესე იგი ჩვენ გვაქვს საუზმეც, ლანჩის პერიოდში, ანუ უფრო ესეთი შეხვედრებია, საღამოს არის ოჯახური, მეგობრული, მყუდრო გარემო ბოტანიაში. და ეს ნაკადები ამ კატეგორიის ხალხისაც არის უკვე აქტიური, ხო? დიახ, დიახ, ამ კატეგორიის, დიახ.
გამოკვეთილი და უკვე სეგმენტაცია. შესაბამისად კონკურენტული უპირატესობაც ლოკაციიდან გამომდინარე, რაც ანამ თქვა, მენიუს გარდა ალბათ კიდე. ლოკაციიდან გამომდინარე, კი ბატონო, ბოტანიკურ ბაღთანაც ახლოს ვართ და ისედაც რაღაც ეტაპზე გვაქვს ისეთი ძალიან სასიამოვნო გამწვანებული გარემოში, გნით ყუდროფონური მუსიკით. დიახ, ნამდვილად იზრუნა ეს დამფუძნებლებმა ჩვენ ყველამ ერთად, რომ სტუმარს დახვედროდა ისეთი გარემო, სადაც მათთვის იქნებოდა სიმშვიდის და განტვირთვის ზონა. თქვენ ახსენეთ ბრენდი, რომ გინდათ შეექმნათ გამორჩეული ბრენდი. ეს ნიშნავს თუ არა, რომ ბოტანია და იმედია მალე დასრულდება ყველა შეზღუდვა და პანდემია თავისთავად, შეიძლება ვიხილოთ ფილიალებით თბილისში ან საქართველოს მასშტაბით? ეს არის გეგმა? დიახ, სხვადასხვაგვარად რამდენიმე პროექტს ვამუშავებთ თბილისის ბანკთან ერთად. სამომავლოდ გვინდა, რომ ეს პროექტები რეალობად იქცეს და ფილიალებზეც არის საუბარი. მთავარია, რომ ეს შეზღუდვები შეძლებს დაგვარად მოიწეს. მაგრამ სამასპინძლო სექტორის გარშემო იტრიალებთ, ხო? რა თქმა უნდა. ქეთე, წარმატებები თქვენ. ძალიან კარგი პრეზენტაციისთვის მადლობა. მადლობა რესტორან ბოტანიას ხელმძღვანელს, ქეთევან ორველაშვილი. მე წარმატება მინდა უსურვო ბოტანიას, მის მეშვეურებს, დამფუძნებლებს, მართულ პარტნიორებს, ქეთის და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ბევრჯერ და ბევრს გაახარებენ სტუმრებს, ვინც მივლენ და ეწევიან არჩეულებრივ ბოტანიას.